გამარჯობა, ეთერშია ქრონიკა 11-ზე გამოშვებაში ნახავთ. საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს პარლამენტი დაჩქარებული წესით განიხილავს. 4 ოქტომბრის აქცია და ჩავარდნილი გეგმა, რაც წერს პარლამენტის თავმჯდომარე სოციალურ ქსელში. შინაგან საქმეთა სამინისტროში ამ წუთებში ბრიფინგი იწყება, პირდაპირ ეთერში ვრთავთ უწყებას. მოგესალმებით. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო ნარკოტიკების უკანონო ბრუნვისა და გავრცელების წინააღმდეგ საპოლიციო ღონისძიებებს ინტენსიურ რეჟიმში აგრძელებს. სულ საზოგადოებას მივაწოდო ინფორმაცია სამართალდამცველების მიერ გასული 24 საათის განმავლობაში თბილისსა და რეგიონებში ჩატარებული კიდევ ერთი მსხვილი საპოლიციო ღონისძიების შესახებ, რომლის შედეგადაც დაკავებულია 47 ნარკოდამნაშავე. დაკავებულთა უდიდეს ნაწილს ნარკოტიკების რეალიზაცია, ხოლო ნაწილს განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა, შენახვა, უკანონო რეალიზაციის მცდელობა და ხელშეწყობა ედება ბრალად. დანაშაულები 20 წლამდიან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. აღნიშნული საპოლიციო ღონისძიება საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა გენერალურ პროკურატურასთან ერთად მოსამართლის განჩინების საფუძველზე ჩაატარეს. დაკავებულებს შორის არიან როგორც საქართველოს, ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქეები. სამართალდამცველების მიერ ინტენსიურ რეჟიმში ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად მოპოვებული მტკიცებულებებით, მათ შორის მოსამართლის განჩინების საფუძველზე განხორციელებული ფარული აუდიო-ვიდეო ჩანაწერები დგინდება, რომ დაკავებული ნარკორეალიზატორები ნარკოტიკულ საშუალებებს მოქალაქეებზე სხვადასხვა მეთოდითა და გზებით სისტემატიურად ყიდდნენ. პოლიციამ დაკავებულების ავტომობილების პირადი და საცხოვრებელი სახლების ჩრეკისას, ასევე მათ მიერ მითითებული ადგილებიდან იმტკიცებად ამოიღო განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება, მათ შორის ჰეროინი, მეტადონი, ალფა-პვპ, სუბოქსინი, სუბოტექსი, მეტამფეტამინი, ჰაშიში, ოპიუმი, მარიხუანა და მცენარე კანაფი. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 260, 260 ტერცია და 260 კვარტა მუხლებით მიმდინარეობს. სურს განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ყველა იმ სამართალდამცველს, ვინც ნარკოტიკული საშუალებების წინააღმდეგ ბრძოლაში ყოველდღიურად ხშირად საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად ღირსეულად ასრულებს საკუთარ მოვალეობას. ჩვენს მიერ გაცხადებული პოლიტიკა ნარკოტიკების წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით კაფიო და უცვლელია. კანონის სრული სიმკაცრით დაიჯება ყველა ის პირი, ვინც საფრთხის ქვეშ დააყენებს ჩვენი მოქალაქეების, განსაკუთრებით კი ახალგაზრდების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. პირდაპირ ეთერში ვუსმენთ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციულმა სააგენტომ ქრთამის აღების ფაქტზე დააკავა ახალქალაქის მუნიციპალიტეტის მერის წარმომადგენელი სოფელ დილისკის ადმინისტრაციულ ერთეულში. საქმე ეხება სასოფლო სამეურნეო პროდუქტის წარმოშობის შესახებ ყალბი ცნობის გაცემის სანაცვლოდ ქრთამის აღების ფაქტს. სუსი ამ დანაშაულებრივი ქმედების ჩადენის სამსახველს აუდიო-ვიდეო მტკიცებულებასაც ავრცელებს. როგორც შევთანხმდით, როგორც ვილაპარაკეთ, ასე იქნება, ხო იგრია? ხო. რამდენი ფულის ის უნდა დავაკეთოთ? 2, 3, რამდენი? ჯერჯერობით 2 ან 3. რაოდენობა მე მეტია. კრუზი ბევრი, უბრალოდ ჯერ вообще до сколько хочешь грузить фуру? Что-то. Да. Посмотри там, который Ахокалакс муниципалитет имеет მცხოვრებს ახალქალაქის მუნიციპალიტეტის სოფელ დილისკაში. აქვს მიძის, ნაგვეთი, ჰინგ, 5 გექტარი და თესავს კარტოფილს. ამჟამად მას აქვს 25 ტონა
და კარტოფილი. ხო უნდა გითხო, ანუ რაც ვილაპარაკეთ, ხო არაფერი არ შეცვლილა თანხაზე თითო ფურაზე 2000 ლარი. მოც მითხარ ხო იგივე? 3 ფურას გავაკეთებთ 6000 ლარს მოგცემ. 4-ს გავაკეთებთ 4000 могцем. Да, понедельник я документы, короче, подготовлю, печать все делаю. ის ვითომ მაგისგან ვიყიდე, ხო ეგრეა? Я фамилию оставим, что я сейчас напишу. ეს 20 ძმა ეს 40 აჰა ძმა პარლამენტის თავმჯდომარე სოციალურ ქსელში 4 ოქტომბრის აქციაზე და ხელისუფლების დამხობის მცდელობაზე წერს შავა პაპუაშვილი ვიდეოს აქვეყნებს და განმარტავს, რომ აქციაზე იდგნენ ადამიანები, რომლებმაც 4-ში 4-ზე საკუთარი ქვეყნის მომავალი ვერ დაამხეს. ყველამ ყველაფერი იცოდა 4-მდეც, 4-შიც, ყველაზე კარგად კი 4-ის მერე იციან. 4-მდე ყველამ იცოდა, რომ საკუთარ ქვეყანაში ნეპალის მოსაწყობად იკრიბებოდა. 4-ში კი ყველა მისულმა მოისმინა კითხვა, გინდათ თუ არა ნეპალის მოწყობა და ყველამ შესწახა კი. წილი იყარა და ქვეყნის დამამხობელთა გაუჩერებელი მდინარე თავისუფლების მოედნიდან საქართველოს პრეზიდენტის სასახლის სასაღებად გადაედინა. შემდეგ იქნება სასახლის შტურმი, ცეცხლწაკიდებული ბარიკადები, გაპარული ლიდერები, 25 დაშავებული პოლიციელი და მათ გმირობაზე კისერწატეხილი გადატრიალება. ამ ვიდეოში კარგად ჩანს, რომ იმ რამდენიმე ათასი ადამიანიდან, ვინც 4-ში 4-ზე შეიკრიბა, არავინ არაფერს გამიჯნია. არც ექიმი და არც ვექილი. ამ ხალხის მდინარეში ერთი კაციც კი არ აღმოჩნდა, ვინც დინების საწინააღმდეგოდ გაცურავდა. ამ ვიდეოში სხვა ვერ, მაგრამ თავად ხომ ყველა ამოიცნობს საკუთარ თავს და ადგილს. ამიტომ ეს ვიდეო მათ პირად ისტორიას დარჩება, როგორც შეხსენება თითოეული იქ შეკრებილისთვის, რომ 4-ში 4-ზე საკუთარი ქვეყნის მომავალი ვერ დაამხეს. პარლამენტი დაჩქარებული წესით განიხილავს საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს, რომელსაც დღესვე მიიღებს სრულებების თანახმად კონსტიტუციის პრინციპების დამრღვევ პარტიასთან კავშირში მყოფი ადამიანები ვეღარ იყრიან კენჭს არჩევნებში, ვერ მიიღებენ პოლიტიკურ თანამდებობას და ეკრძალებათ პოლიტიკური პარტიის შექმნა. სოფო ბერიძე გვერდება პირდაპირ ეთერში დეტალებით. საპარლამენტო ოპოზიცია ამბობს, რომ საგამოძიებო კომისიამ საბოლოოდ დაანახა საქართველოს საზოგადოებას საკონსტიტუციო სარჩელის აუცილებლობა. ხალხის ძალაში მიაჩნიათ, რომ ქართული პოლიტიკური სპექტრი ვერ გაჯანსაღდება იმ დრომდე, ვიდრე დანაშაულებრივი რეჟიმი პოლიტიკიდან არ გაქრება. მმართველი პარტია საუბრობს იმის შესახებ, რომ საკონსტიტუციო სარჩელი არის ერთადერთი სწორი გზა რადიკალიზმისგან დაბინძურებული პოლიტიკური ველის გასუფთავებისთვის. დამატებით ხელისუფლება საუბრობს იმის შესახებ, რომ კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას პრაქტიკულად დარღვეული აქვს კონსტიტუციის ყველა მუხლი, რომელიც დაკავშირებული არის უზენაეს კანონში სწორედ პარტიების აკრძალვასთან და პირდაპირ ამბობს მმართველი პარტია, რომ კონსტიტუციის წინააღმდეგ მებრძოლი პარტიები აუცილებელია რომ აიკრძალონ. საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით აკრძალულია ისეთი პარტიის შექმნა, რომელიც დემოკრატიის წინააღმდეგ იბრძვის და იბრძვის ქვეყანას და შესაბამისი საფუძვლებით არის ჩამოთვლილი, რომელიც თითოეული მათგანი აქვს დარღვეული კოლექტიურ ნაცმოძრაობას და უშუალოდ ნაციონალურ მოძრაობას, მასთან დაკავშირებულ პირებს, რომლებიც ხრიდნენ სისხლიან რეჟიმს და ასევე იმ ეგრეთ წოდებულ პარტიებს, რომლებიც ეხლა სხვადასხვა რეგისტრირებულ პარტიებში არიან გაწევრებულები და გაერთიანებულები. შესაბამისად, მნიშვნელოვანია, რომ კონსტიტუციის წინააღმდეგ მებრძოლი, ხალხის ინტერესის წინააღმდეგ მებრძოლი პარტიები გაუქმდეს, აიკრძალოს, რასაც ითხოვს კიდეც საქართველოს კონსტიტუცია, ხოლო შესაბამის პირებს პოლიტიკური საქმიანობას კონდეთ აკრძალული, ისევე როგორც ეს არის გათვალისწინებული საერთაშორისო პრაქტიკით და არაერთი ქვეყნის საკანონმდებლო სივრცით. ეს არის ერთადერთი სწორი გამოსავალი იმისთვის, რომ რადიკალიზმისგან დაბინძურებული პოლიტიკური ველი, რომელიც უკვე 2012 წლიდან დღემდე გრძელდება, მაშინ როცა კოლექტიური ნაცმოძრაობა ცდილობს ყველანაირად დააზარალოს და დააზიანოს საკუთარი ქვეყანა რადიკალიზმით, ექსტრემიზმით, მოხდეს მსგავსი ტიპის ექსტრემისტული პარტიების აკრძალვა და მათ ნაცვლად
დემოკრატიულ საზოგადოებაში შეიქმნას დემოკრატიული ოპოზიციის კონკრეტული მაგალითები, რომელიც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის შემდგომი დემოკრატიული განვითარებისთვის. საგამოძიებო კომისიამ საბოლოოდ დაადგინა ეს ფაქტი და აუცილებლობა დაანახა ყველას აბსოლუტურად, მათ შორის მმართველ პარტიას, რომ აუცილებელია, რომ საკონსტიტუციო სასამართლოში საარჩელი იქნეს შეტანილი, როგორც გერმანიას არ ეშველებოდა არასდროს, რომ არ აეკრძალათ ნაციონალ-სოციალისტური ფაშისტური პარტია, ისე არ ეშველება საქართველოს სანამ არ აიგზალება, რომლებიც ვიმეორებ, საჯაროდ აზიანებენ და თან ამაყობენ საკუთარ ქვეყანას. ასე რომ ეს არის ბუნებრივი პოლიტიკური პროცესი და დიდი იმედი მაქვს, რომ საკონსტიტუციო სასამართლო, რომელსაც ბევრი მტკიცებულებების მოძიება არ დაჭირდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არსებობს, გააუქმებს ნაცმოძრაობას თავის სატელიტებთან ერთად. პარტიებთან დაკავშირებულ ახალ რეგულაციებს იურიდიულ საკითხთა კომიტეტი მეორე მოსმენით სწორედ ახლა განიხილავს. დღესვე გაიმართება მესამე მოსმენა, საბოლოოდ ორივე მოსმენა შედგება პლენარულ სხდომაზე და დღის ბოლომდე პარლამენტი ახალ საკანონმდებლო ინიციატივას საბოლოოდ დაამტკიცებს. მადლობა სოფო ბერიძე. სამწუთებში კი პარლამენტის თავმჯდომარე აკეთებს მედიასთან კომენტარს. როგორც ვიცით, ეს იყო წინასაარჩევნო დაპირებაც სახელმწიფოს რეაბილიტაცია, ვიცით რომ პირველად განხორციელდა პირველ რიგში რომ შევაფასოთ ეს სამუშაოები და რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენ ქვეყნისთვის ეს. მნიშვნელოვანია მერაბ კოსტავას სახლ-მუზეუმის რეაბილიტირებული სახლ-მუზეუმის გახსნა. მნიშვნელოვანია ჩვენი წარსული შენარჩუნებისთვის, გაგებისთვის, ჩვენი ახალგაზრდა თაობისთვის, იმის მიტანისთვის თუ როგორ მოიტანა საქართველოს, მოიპოვა საქართველოს დამოუკიდებლობა, რა გამოიარა ჩვენმა ქვეყანამ და დამოუკიდებლობისთვის მებრძოლმა თითოეულმა ლიდერმა. 36 წლის წინ 1999 წლის 13 ოქტომბერს მაშინ როდესაც ეროვნული მოძრაობა თავის ზენიტში იყო, მან დაკარგა უპირობო ლიდერი ეროვნული მოძრაობის სიმტკიცის, სინდისის, ზნეობის განსახიერება მერაბ კოსტავა. ეს იყო ადამიანი, რომელიც ყველა ამ თვისებას ერთმანეთში აერთიანებდა და მისმა ტრაგიკულმა დაღუპვამ გარკვეული წყალგამყოფის როლიც შეასრულა. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ამის შემდეგ დამოუკიდებლობა მოიპოვა, ჩვენმა ქვეყანამ მაინც ვერ შეძლო არეულობის, შუღლის, ომების თავიდან აცილება და გამოიარეთ ის წლები, რომელიც შეეძლო ჩვენს ქვეყანას თავიდან აეცილებინა. ჩვენთან გვერდში რო ყოფილიყვნენ ისეთი ზნეობის და ისეთი სიმტკიცის მატარებელი ადამიანები, როგორიც მერაბ კოსტავა. ამ სახლ-მუზეუმს დატვირთვა აქვს იმ გაგებითაც, რომ დღეს სულ უფრო ცოტა ადამიანია, რომელიც პირადად იცნობდა, ან პირადად მოსწრებული არის მერაბ კოსტავას, მის მოღვაწეობას, მის გამოსვლებს, მის როლს ჩვენს დამოუკიდებლობაში და მნიშვნელოვანია, რომ ასეთი ექსპოზიციებით განსაკუთრებით ჩვენს ახალგაზრდა თაობას მიეცეს შესაძლებლობა, რომ ზუსტად დაინახოს თუ რა როლი ჰქონდა მერაბ კოსტავას ამ საერთო ეროვნულ საქმეში. პარტიებთან დაკავშირებით ახალ რეგულაციებს პარლამენტის დღეს სამი მოსმენით დაამტკიცებს. პარალელურად თქვენ ამბობთ, რომ მალე იქნება სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოშიც. ვის შეეხება და რა მიზანი აქვს ამ სარჩელს რომ გაიმართოს? მეც დავამატებ, ხომ ოპოზიციური ველის მოსუფთავება პარტიების აკრძალვით გადაწყდა. თქვენი აღქმების საფუძველზე გეგმავთ, რომ აკრძალოთ პარტიები გუშინ ირაკლი კვაბახიძემ თქვა, რომ 10-მდე პარტია იქნება, ვისაც შეეხება და ამიტომ გვინდა რომ დასუსტებად იქნება. მიზანი არის ძალიან ცხადი და ყველა ქვეყანა, რომელსაც აქვს პრეტენზია რომ იყოს დემოკრატია, ზრუნავს იმაზე, რომ კონდეს თავდაცვისუნარიანი დემოკრატია, რაც გულისხმობს, რომ დემოკრატიაში, დემოკრატიულ პროცესში არ არის ანტიდემოკრატიული დემოკრატიის მტერი პარტიებისთვის. ეს არის მთავარი არსი თავდაცვისუნარიანი დემოკრატიის. და თუ გვინდა ჩვენ, რომ ქართული დემოკრატია გადარჩეს, თუ გვინდა ჩვენ, რომ ქართული დემოკრატია განვითარდეს, არ უნდა დავტოვოთ სივრცე რადიკალი ანტიკონსტიტუციური ძალებისთვის. და სწორედ ამას ემსახურება საკონსტიტუციო სარჩელი, რომლის უკანაც დგას 1,120,000 ამომრჩეველი, რომელმაც შარშან არჩევნებში ზუსტად ამ იდეას დაუჭირა მხარი. თქვენ იცით, რომ ამის შემდეგ ჩატარდა ძალიან სიღრმისეული საპარლამენტო გამოძიება, რომელმაც რამდენიმე თვე იმუშავა, 450 გვერდიანი
ანგარიში შეიმუშავა კომისიამ, რომლის საფუძველზეც პარლამენტმა მიიღო დადგენილება და შეაფასა სრულად ის ერთის მხრივ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდი და მეორე მხრივ 2012 წლიდან მოყოლებული მასთან ერთად პოლიტიკურ ალიანსში მყოფი ძალების პოლიტიკური დანაშაულები და დანაშაულები ჩვენი კონსტიტუციის წინააღმდეგ. ამიტომ მიზანი არის ზუსტად ეს, რომ დავიცვათ ჩვენი დემოკრატია რადიკალი ექსტრემისტი ანტიკონსტიტუციური ძალებისგან. რაც შეეხება ინსინუაციებს თუ რა არის მიზანი. რა თქმა უნდა, მიზანი ეს არ არის. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ექსტრემისტული ძალა ვერ იქნება ოპოზიცია. ეს ერთმანეთს ეწინააღმდეგება. ექსტრემისტები არიან ექსტრემისტები და რამდენიმე პოლიტიკურმა ჯგუფმა, მათ შორის ნაციონალურ მოძრაობამ, თავისთავი უკვე დააყენა ოპოზიციურ დემოკრატიული ოპოზიციის ზღვარს მიღმა, იმით რომ არ მონაწილეობდა არჩევნებში, იმით რომ აპირებდა 4 ოქტომბერს ხელისუფლების დამხობას. ასე რომ ნაციონალური მოძრაობა და მასთან ალიანსში მყოფი სხვა მსგავსი ჯგუფები არ არიან ოპოზიცია. ეს არიან ექსტრემისტული ანტიკონსტიტუციური რადიკალი ჯგუფები. ჩვენი მიზანი არის, რომ სარჩელით, რომლის უკანაც დგას 1,100,000 ადამიანი, მივმართოთ საკონსტიტუციო სასამართლოს, ეს ჩვენი მათ შორის ვალდებულება არის, რომლის უკანაც დგას ხალხის მიერ მონიჭებული მანდატი, შემდეგ საკონსტიტუციო სასამართლომ განსაჯოს ვის რა ეკუთვნის, ვის რა არ ეკუთვნის, ვინ რა დაარღვიან, არ დაარღვიან. მე ყველას მოგიწოდეთ, რომ წაიკითხოთ პარლამენტის საგამოძიებო კომისიის 450 გვერდიანი დასკვნა, ან გაიხსენოთ კომისიის მუშაობა, კადრები და ყველა კარგად ამოიკითხავს დასკვნაშიც და ვინც თვალსადევნებდა საგამოძიებო კომისიის მუშაობას, ყველა ძალიან კარგად ხედავდა თუ რა შედეგამდე მივიდა საგამოძიებო კომისია, რომელ პოლიტიკურ ჯგუფებთან რა პრეტენზიები არსებობს, სატომ ფიქრობთ, რომ კონსტიტუცია დაარღვია ამა თუ იმ პოლიტიკურ ჯგუფმა, რაც შეეხება კონკრეტულ პარტიებს, კონკრეტულ ჩვენს საჩელში წარდგენილ პრეტენზიებს, ამას უახლოეს რამდენიმე დღეში იხილავთ, როდესაც საჩელი შევა საკონსტიტუციო სასამართლოში და გასაჯაროდება. პარლამენტთან დაკავშირებით, აქციებთან დაკავშირებით ახალ რეგულაციებზე გითხავთ, რატომ დადგა დღის წესრიგში და რა საზღვებს NGO-ები ამბობენ, რომ სურთ პროტესტის აკრძალვა და ასევე ხუთშის ოპოზიცია ამბობს, რომ არ დაიმორჩილება აი ამ წესებს, ესეც რომ შევაფასოთ. არავინ არ უყურეთ, არანაირი რეგულაცია არ იცვლება. როგორც აქამდე 10 წლეულები მოქმედებდა წესი, რომ პროტესტი შეგიძლია გამოხატოს სადაც გინდა, ეს წესი ისე მოქმედებს. როგორც აქამდე მოქმედებდა წესი, რომ პროტესტის რაოდენობიდან, ადამიანების რაოდენობიდან გამომდინარე, თუ არ არის საჭირო გზის გადაკეტვა და ადამიანები ეტევიან მოედანზე ან სხვა მიმდებარე ტერიტორიაზე, არ უნდა გადაკეტო გზა. ეს წესი მოქმედებს ჩვენთან წლებია და ეს წესი მოქმედებს სამყაროში ყველგან. ასე რომ არაფერი ამაში სიახლე არ არის. სინამდვილეში, რასაც უცხოეთიდან დაქირავებული ეს ორგანიზაციები ამბობენ, არის ის, რომ აქამდე ისინი მათ ჰქონდათ შესაძლებლობა თავი დაეძვრინათ კანონის დარღვევის გამო პასუხისმგებლობისგან. და ახლა წუხან იმაზე, რომ შეიძლება თავი ვერ დაიძვრინონ და ისე დაარღვიონ კანონი. და ასე არ არის აწყობილი სამართლებრივი სახელმწიფო. სამართლებრივი სახელმწიფო და ქართველი ხალხის ნება გამოხატული ამ კანონებში გულისხმობს იმას, რომ ვინც კანონს დაარღვევს, მას უნდა შესაბამისი სანქცია დაეკისროს და ეს სანქცია ისეთი უნდა იყოს, რომ მქონდეს პრევენციული ფუნქცია, ანუ ადამიანს არ უღირდეს მისი დარღვევა. შესაბამისად ჩვენ ნახეთ, რომ არსებობს შექმნეს სპეციალური ყულაბები, რომლითაც წინსწრებით აფინანსებენ კანონდარღვევას, გამოწერილი აქვს ესე ვთქვათ თავისუფალი თუ ღია ჩეკი ამ ადამიანების, რომ მიდი დაარღვიე, გადაკეტე ოცმაკაცმა რუსთაველის გამზირი, პრობლემა შეუქმნელი 1,5 მილიონიან ქალაქს და ყველაფერი გადახდილია.
აი ეს ყველაფერი გადახდილზე რომ იყვნენ ასე რა თქმა უნდა ამის გამო იყვნენ ასე ვთქვათ პასუხისმგებლობის მიღმა შესაბამისად მიზანი არის რომ დაბრუნდეს ყველა საკანონმდებლო ვენეციის კომისია აბსურდული დასაბუთებით ითხოვს გრანტების კანონის, ამერიკული ფარას, ასევე მოუწყებლობის დაფინანსების კანონის გაუქმებას ან შესწორებას. რატომ გთხოვენ ახლა ამ კანონის მიღებას? ვენეციის კომისიას და ახლაც ენდობთ აი ამ ჩვენ დიდი ხანია უკვე საუბრობთ სამწუხაროდ ვენეციის კომისიამ აბსოლუტურად შეცვალა საკუთარი პრაქტიკა უკვე რამდენიმე წელია. მანამდე ვენეციის კომისიას ჰქონდა კაფიოდ სამართლებრივი დასკვნები და ჩვენ უკვე რამდენიმე წელია ვხედავთ რომ ეს არის პოლიტიკური დასკვნები და პოლიტიკური ანგარიში და ეს დასკვნა ეს ანგარიში არის ყველაზე კარგი მაგალითი რომ ვენეციის კომისია იქცა პოლიტიკური დასკვნების შემდგენელად და არა სამართლებრივი დასკვნების შემდგენელად მაგალითად არა რა თქმა უნდა მაგალითად როცა საუბრობენ ფარაზე რომელიც მოქმედებს ამერიკაში საუბრობენ ანუ იმასაც ვერ ბედავენ თქვა ანუ ამერიკაში რომ მოქმედებს კანონის უზენაესობას ეწინააღმდეგება ამერიკას ვერ უბედავს ვენეცია მაგრამ ამბობენ რომ იქ კი არისო მაგრამ ჩვენ აი საქართველოში რომ მოქმედებს იმაზე ვამბობთ ანუ აი აბსოლუტური რა გითხრათ ეხლა იმდენი მაინც ეყოთ სითამამე რომ მაშინ თქვა რომ ამერიკაში რაც მოქმედებს ის ეწინააღმდეგება კანონის უზენაესობას ამიტომ კიდევ ერთხელ ნებისმიერი იურისტისთვის ცალსახა არის რომ ეს არის პოლიტიკური დასკვნა და არანაირი კავშირი აღარ აქვს იმ ძირეულ ამოცანასთან რომელიც ვენეციის კომისიას ჰქონდა სამართლებრივი დასკვნებთან დაკავშირებით რაც შეეხება სტიგმატიზება რაში მდგომარეობს თუ ამერიკაში არ სტიგმატიზდება როგორ შეიძლება ის სტიგმატიზდეს საქართველოში რამე სხვადასხვა ჯიშის ხალხი ვართ ამერიკაში და საქართველოში თუ რა ხდება ანუ აბსურდია აბსოლუტურად ეს დასკვნა რომ ის რაც ამერიკაში მისაღებია არ არის ქართველებისთვის მისაღები თუ ახლა ასე სეგრეგაციულად უნდა შემოქმედოს ვენეციის კომისიას ნუ ეს კიდე ცალკე საკითხია იქავთ შეიძლება ბატონიშავა ევროპულმა პლატფორმამ დემოკრატიული არჩევნებისთვის სადაც ახლა მუშაობს ელენე ნიჟარაძე ანდრიის სპედის ხელმძღვანელი ვინც იყო გამოაქვეყნა დასკვნა სადაც საუბარი არის რომ დამკვირვებლები რომლებიც თვითმმართველობის არჩევნებზე იმყოფებოდნენ საქართველოში რეალურად იყვნენ ყალბი დამკვირვებლები და უბრალოდ ფასადური იმიჯის შესაქმნელად იყვნენ ჩამოყალიბებული რისი მანიშნებელია ის მაშინ როდესაც ელენე ნიჟარაძე უკვე არის სიმხილებული არჩევნების ჯერ კიდევ კოპიების გაყალბების პროცესში ხო და რასაც ეს სურათი შეიძლება თუ არა იყოს ეს დასკვნა ასევე დავაზუსტებ იმასაც აპელირებენ რომ მეუთოს მოწვევა იყო დაგიანებული და თუ არ იყო საქმე უბრალოდ რა თქმა უნდა როცა სიყალბეზე საუბრობს ის ორგანიზაცია რომის წევრიც არის პარალელურ დათვლის გამყალბებელი ну ეს უკვე არის თავის-თავში წინააღმდეგობა და ცინიზმი სხვათა შორის საზოგადოებას ვეტყვი რომ ეს ეპტო რაიმე ესეთი ორგანიზაცია კი არის ჩვეულებრივი NGO თუ არ ვცდები მონტენეგროში სათავე ოფისი რომლის დამფუძნებელი და წევრი არის ისვედი და ამიტომ არის რაღაც 10 ორგანიზაციის გაერთიანება ისვედის მსგავსი საარჩევნო თაღლითების და ახლა ნუ თაღლითი ორგანიზაცია რო გეყოლება წევრად და თაღლითი გეყოლება თანამშრომლად რომელმაც გააყალბა პარალელურ დათვლის შედეგები იმისთვის რომ ქვეყანა გადაეტრიალებინა იმათ სიტყვას ფასი რა თქმა უნდა არ აქვს ასე საქართველოში ეუთოს თავმჯდომარე მეკითხავთ ახლა ირაკლი კობახიძემ თქვა რომ მისი პრემიერობის დროს პარტიიდან წასული ხალხი აფინანსებდა რევოლუციას და აგულიანებდნენ ლევან ხაბეიშვილს თქვენ თუ გქონდათ ინფორმაცია რომ თქვენი ყოფილი თანაპარტიელები თანაგუნდელები აფინანსებდნენ რევოლუციას ეს ინფორმაცია თქვენ გქონდათ და თქვენი რესპონდენტები საუბრობდნენ ამაზე ხაბეიშვილი და მისი პარტიის წევრები ასე შეგიძლიათ მათ კითხოთ და მათგან გაიგოთ ზუსტი ინფორმაცია ინფორმაცია მოგაწოდეთ ახლა კობახიძემ თქვა ეს განცხადება მან გააკეთა მისი პრემიერობის დროს ღარიბაშვილი და ლილუაშვილი წავიდნენ პრემიერ-მინისტრი საუბრობდა ზუსტად იმავე ხალხზე ვიზედაც საუბრობდა ხაბეიშვილი და მისი პარტიის წევრები ასე შეგიძლიათ მათგან იკითხოთ ისინი ხო უფრო გახსნილები არიან თქვენთან და პირდაპირ გეტყვიან შალვა დაჭერილი მაშინ ეს ადამიანები თუ დამხობას აანონსებდნენ თქვენი ყოფილი თანაპარტიელები ვინც ხელს უწყობდნენ ხაბეიშვილს აგულიანებდნენ
აქ სიღრმეებში შესვლა საჭირო აღარ არის. თავარი არის, რომ ხელისუფლების გადატრიალების გეგმა ჩაიშალა ზუსტად იმიტომ, რომ გამართულად იმუშავა ჩვენმა უსაფრთხოების სისტემამ, ჩვენმა სამართალდამცავებმა, როგორც წინსწრებით, ისე წინასწარ გამოცხადებული თანხმობის დღეს, ისე შემდეგ მიდის გამოვლენა ყველას, ვინც ამ ძალადობაში იყო ჩართული, მათ შორის იქნება ეს მოძალადე უშუალო, შემგულიანებელი, ორგანიზატორი თუ ასე შემდეგ, ყველაფერს დაერქმევა თავის სახელს. თუ იცით რომ დამხობას ორგანიზებდნენ, აფინანსებდნენ, უწყობდნენ ხელს დამხობას, რევოლუციას, ხელსაფარებს ყველა ვისაც ჩადენილი აქვს სისხლისამართლის დანაშაული, რა თქმა უნდა, ყველას გამოვლენა არის ჩვენი სამართალდამცავი სტრუქტურების. ანუ გამოავლეთ ყოფილ თანაპარტიელებს და დაიჭერთ. ყველა ვისაც ჩადენილი აქვს სისხლისამართლის დანაშაული და განსაკუთრებით დანაშაული საკუთარი ქვეყნის წინაშე, ყველა იქნება გამოვლენილი და თავარი არა რა თქმა უნდა. სწორედ ირაკლი კავშირის პრემიერობის დროს ისინი წავიდნენ. არა, ეს არის ზუსტად აბსურდი, თქვენ გინდათ რაღაცები მიაკეროთ ამ გამონათქვამებს, ზუსტად ეს არის თავარი манипуляცია. არსად ართმულა, როგორ პრემიერობის დროს წავიდნენ და აფინანსებდნენ რევოლუციას და შემდგომ ხელს უწყობდნენ რევოლუციას. და თქვენი სპეკულაცია, თქვენ გინდათ თუ სპეკულაცია აგოთ ამაზე და ზუსტად ეს არის თავარი სისუსტე, რაც თქვენ ტელევიზიას აქვს და ამიტომ ჩაფლავდა მათ შორის 4 ოქტომბრის წინასწარ გამოცხადებული რევოლუცია. განცხადება ვნახეთ იგივე ნეპალიზაციასთან დაკავშირებით ოპოზიციას ამის სურვილი ჰქონდა თბილისის ქუჩებში. რა მიზნები ჰქონდა რეალურად ოპოზიციურ ჯგუფებს, რომლებიც ქუჩაში იყვნენ გამოსვლები? დღეს ხედავთ ახლა უკვე ჩირგვებში შემალულ რადიკალებს, რომლებიც ყველა ემიჯნება, არ ვიცოდი, არ მეგონა უიესა დაგვემართა და ასე შემდეგ. გეგმა არ გამაცნეს, გეგმის პირველი გვერდი წავიკითხე და მეორეზე ვეღარ გადავედი და ვერ მოვაცარი, გეგმა არ არსებობდა და ასე შემდეგ. სინამდვილეში იყო ძალიან გამართული გეგმა და აბსოლუტურად ასე ვთქვათ, სივსისხლიანად დაგეგმილი სახელმწიფო გადატრიალება და შემთხვევით არ იყო გამოყენებული სიტყვა ნეპალი და შემთხვევით არ იყო პროპაგანდა აწყობილი ნეპალთან დაკავშირებით. გეგმა არსებობდა 4 ოქტომბერთან დაკავშირებით. გეგმა იყო მასობრივი ქაოსის და არეულობის მოწყობა. ის რაც მოხდა ნეპალში და ამ ამღროულ წყალში შემდეგ ძალაუფლების თევზის დაჭერა. გეგმა არ იყო რაღაც ნახაზების გაკეთება, იმაზე ფიქრი და გადმობირება რაღაც ჯგუფების და ბატალიონების და ასე შემდეგ, ვინაიდან ასეთი გეგმები ადვილად იშიფრება და პრევენციაც ხდება. გეგმა სწორედ იყო აწყობილი იმაზე, რომ ნაყოფილიყო ქაოსი, მასობრივი არეულობა, რომელიც წინასწარი, ასე ვთქვათ, ტალღების განჭრედა რთული არის ორგანიზატორისთვისაც და რა თქმა უნდა სახელმწიფოსთვისაც და ამღროულ წყალში შემდეგ დაეჭირათ თავისი ძალაუფლების თევზი. და ჩვენ ვნახეთ, რომ ეს გეგმა იყო აბსოლუტურად სინქრონიზებული უცხოელებთან და მათგან ორგანიზებული და ვნახეთ წუთობრივად. მე ამაზე ვისაუბრე კიდევაც წუთი-წუთში. რაც ხდებოდა თბილისში, როგორ ეხმაურებოდა ამას ზოგიერთი ევროპარლამენტარი, რასა იუკნევიჩიანი და მსგავსნი, მათ შორის მოლდოვის პრეზიდენტი და როგორ აცდენილი იყო მათი გამოხმაურებები. თუ დააკვირდებით, საუბრობენ ძალადობაზე პოლიციის მხრიდან, მაგალითად მიხაილ როტის პოსტში უწერია ძალადობა, როდესაც ყველა ხედავით, რომ თბილისში აბსოლუტურად პირიქით იყო საქმე, რომ იყვნენ მოძალადე ჯგუფები, რომელიც უტევდნენ პრეზიდენტის რეზიდენციას. ასე რომ გეგმა არსებობდა, გეგმას ერქვა საქართველოს ნეპალიზაცია და ნეპალის სცენარის მოწყობა, აქ სისხლის გუბეების დაყენება და ის რამდენიმე 1000 ადამიანი, ვინც მივიდა თავისუფლების მოედანზე 4 საათზე, მათ ზუსტად ამ გეგმას მოაწერეს ხელი, როდესაც პაატა ბურჭულაძეს და ზოდელავას მიერ გამოცხადებულ ნაბიჯებს ტაში დაუკრეს და ყიჟინით შეხვდნენ, როგორც ამას გამოცემა პუბლიკა ნახეთ რომ მივიდა რუსთაველზე, გამოცხადა მხარდაჭერა იგომებს, რაზე მეტყველებს მის ეს საქციელი? ეს მეტყველებს ერთ რამეს, ეს მეტყველებს
გაგიწყველებს ერთ რამეზე, რომ ქართულმა ხალხმა კიდევ ერთხელ უნდა გავაცნობიეროთ ერთი რამე. არ არსებობს წესებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგი. ეს ყველაფერი არის ქიმერა, მოფიქრებული კონსტრუქტი იმისთვის, რომ თავს მოახვიონ პატარებს და სუსტებს. და ჩვენ გვესაუბრობთ, თითქოს რაღაცა წესრიგი არსებობს, თუ თითქოს რაღაცა ნორმებია, რომლებსაც ყველა ქვეყანა სახელმწიფო ემორჩილება. აი ამისი დასტური იყო ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელიც აქ ეუთოს მოქმედი თავმჯდომარის მანდატით იმყოფებოდა, მისი მონაწილეობა კანონსაწინააღმდეგო შეკრებაში თბილისელებს გადაგვიკეტა გზა ფაქტობრივად და ამით დაგვანახა, რომ არაფერს არ ნიშნავს ქართული სახელმწიფო, არაფერს არ ნიშნავს მელაბ კოსტავას მიერ გავლენილი გზა ჩვენი დამოუკიდებლობისთვის, ჩვენი სახელმწიფოსთვის, ჩვენი კანონებისთვის. ეს ყველაფერი არაფერს არ ნიშნავს, ნულია ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრის თვალში და ჩვენც მისთვის არაფერს არ ნიშნავს საერთოდ. ერთ 39 წამიან ვიდეოს ანაცვალა საკუთარი რეპუტაცია, როგორც ეუთოს მოქმედმა თავმჯდომარემ. ბატონ შოვა, რუსეთის ბოქსის ფედერაციის პრეზიდენტი რამისით იყო, თუ გაქვთ ინფორმაცია ჩამოსული საქართველოში, ეს არის კაცი, რომელსაც არ გაქვთ ინფორმაცია? ხომ არ იცით რამისით იყო, ვისთან ჰქონდა შეხვედრა? საერთოდ არ მაქვს ამაზე ინფორმაცია, მადლობა. გამარჯობა პირველ რიგში ამბავზე რომ როგორც ვეცით ის მოუჭრა ორი ნაბიჯი გამოიწიოთ და მოუჭრა ვჭრით და პირველად ჩატარდა ეს რეაბილიტაცია რამდენად მნიშვნელოვანია ნუ პირველ რიგში იყო ძალიან მძიმე მდგომარეობა, შენობა ნაგებობა იყო ავარიული, უმძიმესი მდგომარეობა, ეზო მოუწესრიგებელი და ძალიან მიხარია, რომ ჩვენ შევძელით აღნიშნული სივრცის კეთილმოწყობა, სრული რეაბილიტაცია, განახლება. გასულ წელს ჩვენ დავამთავრეთ თვითონ შენობის სარეაბილიტაციო სარემონტო სამუშაოები, გამაგრებით სამუშაოები, გარდა ამისა მომიჯნავედ არსებული ფართები, რომელიც იყო კერძო საკუთრებაში მოგვიწია გამოსყიდვა, რომ სივრცე უფრო დიდი ყოფილიყო. ამის შემდეგ უკვე ჩატარდა კეთილმოწყობითი სამუშაოები და დღეს ხედავთ თუ როგორ არის ყველაფერი მოწესრიგებული. დღეიდან შესაძლებელია სტუმრობა აღნიშნულ სახლ-მუზეუმში და ძალიან მიხარია, რომ ვარ თანამონაწილე ამ მნიშვნელოვანი პროექტის. ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობთ ზოგადად მუზეუმებს, ასევე ბიბლიოთეკების მიმართულება, მედიათეკების, საზოგადოებრივი მულტიფუნქციური ცენტრების მშენებლობა გაგრძელდება მომავალშიც, იმიტომ რომ ზოგადად გვინდა რომ ასეთი სივრცეები რაც შეიძლება მეტი ფარად კანონთან დაკავშირებით ამბობს, რომ ის საფრთხეს უქმნის კანონის უზენაესობას როგორ შეფასებით ამ დასკვნას? აქ საუბარი არ არის მხოლოდ ფარაზე, საუბარია ასევე გრანტების კანონზე, მაუწყებლობის დაფინანსების კანონზე, ყველა ამ კანონის გაწევა შესწორებას. თქვენ ენდობოდით ვენეციის კომისიას ბატონო კახა და ახლა რა სიტყვით ამ კომისიის დასკვნაზე? არაერთხელ მოგვისმენია ქართული ოცნების პოზიცია, რომ ენდობოდით ამ არ უნდა გაგვიკვირდეს ამ ტიპის განცხადებები, იმიტომ რომ აღნიშნული კანონებით ჩვენ და საზოგადოება შეძლებს განახორციელოს კონტროლი თუ საიდან ვისგან შემოდის საქართველოში თანხები, რომელიც იხარჯება პოლიტიკაში, იხარჯება საზოგადოების დახლეჩვის მცდელობაში, პოლარიზაციის გაღრმავებაში, ექსტრემისტული ორგანიზაციის დაფინანსებაში, იხარჯება ძალადობრივი და მოძალადეების სახალისებაში, რაც ძალიან მძიმეა, შესაბამისად ამ ყველაფერზე საზოგადოებას უნდა კონდეს ინფორმაცია. ზუსტად ამიტომ არიან ასე აგრესიულად განწყობილი აღნიშნულ კანონებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ევროპულ ქვეყნებშიც, ამერიკაშიც აღნიშნული კანონი მუშაობს დიდი ხანია, პირიქით საუბრობენ იმაზე, რომ კიდევ უფრო უნდა გამკაცრდეს, კიდევ უფრო გამჭვირვალე უნდა გახდეს არასამთავრობოების ზოგადად ფინანსური მდგომარეობა, ფინანსები, მაგრამ საქართველოსთვის ეს არ შეიძლება. არ შეიძლება იმიტომ, რომ ისინი, ვინც აფინანსებს ქვეყანაში სახელმწიფო გადატრიალებებს და ამის რამდენჯერმე მცდელობა იყო და ახლაც გაიხსენეთ აგერ 4 ოქტომბერს პირდაპირ შტურმი ჰქონდათ პრეზიდენტის სასახლეზე, რა თქმა უნდა, მათ არ აქვთ სურვილი, რომ ამ ტიპის კანონები იქნეს მიღებული საქართველოში, იმიტომ რომ ყველაფერი ცხადი იქნება და ყველაფერი თავის სახელი ერქვა. საზოგადოებამ უკვე ყველაფერი იცის, თუ ვინ არის ამ ქვეყნის მოყვარე და ვინ არის ამ ქვეყნის ტექნიკა. ხომთან დაკავშირებით გადაწყვეტილება უნდა გადაიხედოს კანონებთან. ეს თემა რომ ამოვწუროთ ბატონო კახა კომისიის რეკომენდაციის შემდეგ ხომ არ ფიქრობთ რომ უნდა გადაიხედოს? აი თქვენი პოზიცია როგორი არის? ჩვენი პოზიცია არის მარტივი.
არაერთხელ გაკეთდა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მზად ვართ დავჯდეთ, ვისაუბროთ, მოგიყვანეთ არგუმენტები, თუ რატომ არის აღნიშნული კანონები ცუდი, რატომ ეწინააღმდეგება ევროპულ მომავალს, ევროინტეგრაციის პროცესს, არანაირი არგუმენტი არ აქვს. მერწმუნეთ, არანაირი არგუმენტი არ არსებობს და დღემდე არ მოგისმენია. ამას ვიძახით, 6 თვეა თუ რამდენი, 1 წელიც გავიდა, მაგას ვიძახით, რომ თუ კი რაიმე არგუმენტი გაგაჩნიათ, წარმოადგინეთ, რომ დავსდეთ ვიმსჯელოთ. შეიძლება რაღაცა ჩვენ გვეშლება, რაღაცა ჩვენ შეგვეშალა, გადმოვიტანეთ ამერიკული ფარას კანონის ანალოგი, ზუსტად იგივე, თურმე ესეც არ შეიძლება. და მარტივი აქ დასმის გაკეთება. იმიტომ არ სურთ აღნიშნული კანონების მიღება საქართველოში, რომ პირდაპირ საზოგადოებას ექნება ინფორმაცია, ვინ აფინანსებს სახელმწიფო გადატრიალებების ცდილობებს ქვეყანაში, ხელისუფლების დამხობას, სარწმუნოების, ეკლესიის, ჩვენი იდენტობის წინააღმდეგ, ვინ იბრძვის, ამაზე ექნება ინფორმაცია ყოველთვის. ელიქოს თავმჯდომარეზე მინდა კითხვა, რომ თქვენ ნახავთ ვიდეოს მოსავალის გამზირზე იყო მისული, რა მიზანი ჰქონდა მის ჩამოსვლას, როგორ ფიქრობთ თქვენ? ძალიან სამწუხარო ფაქტი იყო, როდესაც ხედავთ ამ ტიპის ნაბიჯებს, თუმცა გასაკვირიც არ არის, იმიტომ რომ ჩამოვიდა თავის შვილებთან, იცით რომ ზუსტად გარედან ფინანსდება ეს ძალადობრივი ჯგუფები, რომელიც რუსთაველზე იკრიბება, რამდენიმე აკაცუკი შეიკრიბება, გადაკეტავს გზას, ძალიან დისკომფორტს უქმნის თბილისის დედაქალაქის მოსახლეობას და ჩამოვიდა მათი პატრონი, რომ მოინახულებინათ საკუთარი შვილები. ეს არის რეალობა საზოგადოებამ. იცით ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი რა არის, რომ საზოგადოებამ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა უკვე ყველაფერს ხვდება. ყველაფერი ხელის გულზეა, აბსოლუტურად გაშიშვლებულები არიან და ყველაფერი ცხადია თუ როგორ, საიდან, ვის რა ინტერესი აქვს ჩვენს ქვეყანასთან მიმართებაში, რა პოლიტიკური პროცესები მიდის, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ და რა მდგომარეობაა ზოგადად. ამიტომ ის პოლიტიკა, რომელსაც ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო ახორციელებს, რა თქმა უნდა, ჩვენი მტკიცე ხასიათით, იმ პრაგმატული პოლიტიკით პირველ რიგში უნდა დავიცვათ ქვეყნის ინტერესი და გავატაროთ ქართული ხალხის ინტერესი. დაკავშირებით ევროპული პლატფორმა დემოკრატიული არჩევნებისთვის აქვეყნებს კრიტიკულ დასკვნას, თუმცა არგუმენტები ვერც ამ შემთხვევაში ვერ ვნახეთ, უბრალოდ აპელირებენ იმით მაგალითად, რომ ფეიქ დამკვირვებლები აკვირდებოდნენ არჩევნებს, ასევე იმას, რომ ვადა უთოს მოწვევის იყო მცირე და ვიცით, რომ წევრი არის ისფედი ამ პლატფორმის, ისფედი, რომელიც პერიოდის გაყალბებაშია მხილებული. რამდენად საერთოდ შეიძლება იყოს ახლა ეს დასკვნა და რა მიზანი აქვს? და ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ახლა იქნებს ელენე ნიჟარაძე, რომელიც ხელმძღვანელობდა ისფედს, მაშინ როცა ეს აღარ. და რა გიკვირთ? რატო გიკვირთ აღნიშნული დასკვნა? აგერ თქვენ თვითონ ჩამოთვალეთ ის ადამიანები, ვინც პირველი გამყალბებები არიან ქვეყანაში და ვინც საპარლამენტო არჩევნების დროს პირდაპირ ისფედის გაყალბებაში მიიღეს მონაწილეობა. ხო, რა გიკვირთ, რომ ამ ტიპის დასკვნას დებს? რა თქმა უნდა, რეალობას არის აცდენილი და არანაირ სიმართლეს არ შეესაბამება. სიმართლე არის ის, რომ ქვეყნის მოსახლეობამ კიდევ ერთხელ უთხრა არა მოძალადეებს, კიდევ ერთხელ უთხრა არა აგენტურას ქვეყანაში და ქვეყნის მტრებს გარედან. ეს არის რეალობა. 4 ოქტომბერზე ილაპარაკა ირაკლი კობახიძემ, თქვა, რომ მისი პრემიერობის დროს პარტიიდან წასული ადამიანები აფინანსებდნენ რევოლუციას და აგულიანებდნენ ლევან ხაბეიშვილს. ეს არის ციტატა, რომელიც მან თქვა საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. თქვენ თუ გქონდათ ინფორმაცია, რომ თქვენი ყოფილი თანაგუნდელები პარტიიდან წასული ადამიანები აფინანსებდნენ რევოლუციას? არ ვიცი, ვერ გეტყვით არ ვიცი. კობახიძისგან გაიგეთ ეს პირველად? არ ვიცი, მე დეტალურად შეიძლება ირაკლი უფრო მეტი იცის და რავი, არ დამორიცხოთ პრემიერ-მინისტრია და ცხადია უფრო მეტი. ღარიბაშვილზე და ლილუაშვილზე ხომ არ მიანიშნებდა ირაკლი კობახიძე ამ სპეკულაციებს ძალიან გთხოვთ. და რატომ არ არიან ეს ადამიანები მაშინ დაჭერილი, შეგიძლიათ გითხრათ, თუ იცის კობახიძემ რომ აფინანსებდნენ დამხობას და რევოლუციას, მოდიში რომ ამოვწურო. ხო, მეც მისმეს, ხო, მეც ვკითხოს და რა გავაგრძელოთ შემდეგ. ნუ კიდევ ერთხელ საზოგადოების პასუხი იყო იმ მოძალადეებზე. ისინი რა მიზანი ჰქონდა ოპოზიციას 4 ოქტომბერს? არაფერი მიზანი ნახეთ მიზანი ჩვენ მთელი თვეების განმავლობაში ჰქონდათ კამპანია, რომ ისინი აწყობდნენ სახელმწიფო გადატრიალებას. ისინი დაგვამხობდნენ და ამის აღსრულებაც დაიწყეს. თქვენ თუ დააკვირდებით თუ როგორ განვითარდა მოვლენები, პრეზიდენტის სასახლეზე იყო შტურმი და დაანგრიეს ღობე, იჭრებოდნენ პრეზიდენტის სასახლეში და ეს აღკვეთა პოლიციამ და უწყების შესაბამისმა დანაყოფებმა. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას ვაფრთხილებდით, გაიხსენეთ ჩემი განცხადებებიც, პრემიერ-მინისტრის განცხადებები, რომ თავი შეიკავეთ
გინდათ რაღაცის გაპროტესტება, კი ბატონო. შეგიძლიათ კანონის ფარგლებში ეს გააკეთოთ, მაგრამ ნუ გადააბიჯებთ, ნუ გადახვალთ კანონის მიღმა, თორემ მოყვება რეაგირება და ამ ადამიანებმა არ გაითვალისწინეს თავის არჩევანში ყველა თავისუფალია, რადგან გადადგეს კანონსაწინააღმდეგო ნაბიჯები, რა თქმა უნდა სახელმწიფოს მხრიდანაც მოყვება. მეორე მოსმენით ის კომენტარება და ის გადაკეთების კანონი თემას პარლამენტში რომ შევაფასოთ მისი მნიშვნელობა და აუცილებლობა რატომ დადგა. ამოვწუროთ არაფერი ძალიან მარტივია. ამ ქვეყანაში სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება არის დაცული. შესაბამისად ნებისმიერ ადამიანს ან ადამიანებს შეუძლიათ გამოხატონ თავიანთი შეხედულება, თუნდაც მიტინგის გზით. მაგრამ ეს უნდა იყოს კანონის ფარგლებში. როდესაც იკრიბება რამოდენიმე ათეული ადამიანი და მიზანმიმართულად, როდესაც ამის აუცილებლობა არ არის, რაოდენობიდან გამომდინარე, მიზანმიმართულად კეტავს საავტომობილო გზას, ეს არის დანაშაული და ეს არის ძალიან დიდი დისკომფორტის შექმნა მილიონობით თანამემამულეებზე და თანამოქალაქეებზე. შესაბამისად, რა თქმა უნდა, კანონიც იქნება მოყვანილი შესაბამისობაში, რომ ეს პარტიებზე პარტიის მეორე მოსმენა პარტიის აქტიობის საკითხი და ამაზეც რომ ორი სიტყვით მნიშვნელობაზე ვისწავლო დასკვნაედება საგამოძიებო კომისიის საარჩევნო გზაზრდა აი მოკლედ ნახეთ დამხობას რაც შეეხება ვინც აორგანიზებდა შემსრულებელი ყველას გაეცემა შესაბამისი პასუხი თუ იდენტიფიცირებულები არიან რატომ არ ყოფილ თანაგუნდელებს დამშვიდდით რამე იმუნიტეტი აქვთ ადამიანებს ვინ ადამიანებს მიმდინარეობს რევოლუციას ძალიან ხვაურიანი განცხადება გააკეთა თქვენმა პრემიერმა ხომეცია ბატონო კახა ამაზე გამოძიება დაწყებულია ვისაც აქვს ბრალი აღნიშნულ გადატრიალების მცდელობაში პროცესი რომელიც მიმდინარეობდა პრეზიდენტის სასახლესთან შტურმით ყველას გაეცემა პასუხი დაელოდეს განებეთ სპეკულაციებს იპოდრომზე შენდება პარკი და სპეკულაციებს თავი დააწყდება პარტიების აკრძალვაზე. მეორე მოსმენით გადის აღნიშნული ასევე არსებობს დასკვნა მზადდება სარჩელი აი ზოგადად ბატონ კახა. ნუ არაფერი არის კონკრეტული პოლიტიკური ეხება და რა მიზანი აქვს. სადაც დავწიოთ ხო? არის კონკრეტული კი არის კონკრეტული პოლიტიკური პარტიები, პოლიტიკოსები, რომლებიც წარმოადგენენ აგენტურულ ქსელს ქვეყანაში, რომლებიც არიან მოღალატეები ემსახურებიან სხვა ქვეყნის ინტერესებს და ასრულებენ გარედან მითითებებს და დავალებებს. რა თქმა უნდა, ასეთი პოლიტიკოსების და პოლიტიკური პარტიების ადგილი ქვეყანაში არ არის. რაღაც გაეცემა შესაბამისი პასუხი და რა თქმა უნდა, ამას მოყვება შესაბამისი რეაგირება. რუსეთის ბოქსის ფედერაციის პრეზიდენტი იყო საქართველოში ჩამოსული და როგორც ცელდება ინფორმაცია თქვენთანაც გქონდა მას შეახვედრა. რა მისიით იყო ჩამოსული ხომ მას შეგიძლიათ გითხრათ? არაფერი რა ვიცი, უბრალოდ ეგ არის მხოლოდ თქვენი ისა შეფასება. რუსეთის მმართველი უმარი გახლავთ, მეგეთქვით ახლა თქვენთვის რო უფრო ისე რა ქვია, გქონდეთ ინფორმაცია, უმარი გახლავთ მსოფლიო ბოქსის ასოციაციის პრეზიდენტი. ამას დიდი ხანია ვიცნობ და არაფერი საქართველოში იყო ჩამოსული. რა გქონდა რა მისიით იყო ჩამოსული? არა, უბრალოდ მეგობრული ვიზიტი იყო მეტი არა. შეხვდით მას ესე იგი. ბატონო კახი, ნახეთ არა მხოლოდ რუსული მედია თავისუფალი, არამედ ევროპული მედიაც წერდა მაგალითად როდესაც იყო სანქციების შემდეგ რუსეთის სანქციების გულისხმობა ავტომობილების შეტანა უცხოური მარკის ძირადღირებული ავტომობილების სანქცირებულ ტერიტორიაზე შეტანასთან დაკავშირებით პირველი კვალი სწორედ ამ ადამიანთან მიდიოდა და თავისუფალი მედია წერს რუსეთში რომ სწორედ ეს ადამიანი აკონტროლებს იქ ბიზნესსაც და კრიმინალურ სამყაროსაც ამ ადამიანთან შეხვედრას თქვენ ადასტურებთ? ეხლა კიდევ ერთხელ მიმოვიდე, ეს არის თქვენი სპეკულაციები, საერთოდ არ მაინტერესებს თქვენი შეფასებები, არც თქვენი პოლიტიკური შეხედულებები, თქვენ ხართ იქ, სადაც ქართულმა ხალხმა მოგიჩინათ ადგილი, ხართ პოლიტიკურ სანაგვეზე და ღმერთმა მოგახმაროთ გააგრძელეთ ცხოვრება იქ, სადაც ხართ და როგორც ხართ. ბარნავის 8 ნომერში. ხელს რატომ ირტყავთ? არა, შემთხვევით მოდისკეთეთ. ბარნავის 8 ნომერში არის გაცემული ნებართვა შვიცარიულიანი სართული, სადაც შენობის მშენებლობის, სადაც არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები და ავარიული სახლები. როგორ მოხდა ამ ნებართვის გაცემა, შეგიძლიათ არ ვიცი, ზეპირად როგორ გიცნობთ? მოსახლეობასაც აქვს პრეტენზია ამასთან დაკავშირებით. ვერ გეტყვი, თუ
იპოდრომთან დაკავშირებით ისიც თქვენ თუ ხშირ რომ დავამთავროთ აღნიშნული საკითხი. თქვენ შეკითხვას რაც შეეხება, აგერ არის პრესსამსახური, მე ზეპირად ხო არ შემიძლია ხა ყველა გაცემული ნებართვაზე გიპასუხოთ თუ რა როგორ რა მდგომარეობაში რატომ იქნა გაცემული. ამიტომ წარმოადგინეთ თქვენი კითხვა წერილობით და ჩვენი შესაბამისი სამსახური გაგცემთ პასუხს სრულყოფილს ყველა თქვენ შეკითხვაზე აღნიშნულ პროექტთან დაკავშირებით. იპოდრომი გემახსოვრებათ. ყველაზე გამყანებულ ტკიპდაფარულ ნაწილში იპოდრომს რაც შეგნახეთ, შემოსულია უკვე მშენებლობის ნებართვაზე განცხადება. საკრებულოს იპოდრომზე სპეკულირებთ, ჩვეულებრივი სპეკულაციებია. იპოდრომის ტერიტორიაზე ტკიპდაფარული ნაწილი სადაც არის, იქ უნდა აშენდეს ეს შენობები. იპოდრომის ტერიტორიაზე გაშენდება პარკი, რომლის პროცესი უკვე დაწყებულია. აღნიშნულს სამუშაოებს აკეთებს საქველმოქმედო ფონდი ქართულ, ბატონ ბიძინა ივანიშვილის ოჯახი უშუალოდ არის ჩართული პროექტის განხორციელებაში. აღნიშნული ტერიტორია გასხვისებული იყო იმისთვის, რომ იქ სამშენებლო სამუშაოები განხორციელებული იყო, კორპუსები აშენებული იყო, ამის პროექტიც არსებობდა. ეს წარუდგინეთ საზოგადოებას, შესაბამისად რა მოხდა, რომ საქველმოქმედო ფონდმა ქართულ და ბიძინა ივანიშვილმა აღნიშნული ტერიტორია გადმოსცა მუნიციპალიტეტს და პარალელურად თვითონ ახორციელებს ინვესტიციას, რომ ქალაქს კონდეს ცენტრალური პარკი აღნიშნული სივრცის სახით. იპოდრომზე როდესაც ვისაუბრებით, ეგ არის იპოდრომის ტერიტორია. აი ზუსტად ეგ აი თქვენიც თქვით, თამარაშვილის ის კონკრეტული ნომერი არ მახსოვს, არანაირი კავშირი არ აქვს იპოდრომის ტერიტორიასთან. კი ბატონო, იპოდრომთან არანაირი კავშირი არ აქვს.